ჯანდარის მოსახლეობა რამდენიმე პრობლემის წინაშე დგას. პრობლემებს შორის ყველაზე მნიშვნელოვანი ცენტრალურ გზაზე გადასასვლელების არ ქონა. Როგორც ადგილობრივები აცხადებენ, ქუჩაზე ტრანსპორტის მოძრაობის შემაფერხებელი არანაირი ნიშანი არ დგას, რაც დასახლებული უბნისთვის ძალიან საშიშია. მათი ვეთქმით, ამ მონაკვეთზე დიდი სისწრაფით მოძრაობა ტრანსპორტთან შესაძლოა ტრაგედიაც გამოიწვიოს. Ki jandarın yolunu გზარამ გააკეთეს გადასასვლელებიც უნდა გაეკეთებინათ, რადგან ზოგიერთი მძღოლი გამოუცდელია და ქუჩაში დიდი სიჩქარით მოძრაობს. გვინდა ორ ან სამ ადგილას გააკეთონ გადასასვლელი, რომ ჩვენ თავისუფლად გადავიდეთ გზაზე. შეიძლება უცებ ბავშვი გამოვიდეს, სწრაფად მიმავალმა მანქანამ ვერ მოასწროს გაჩერება და უბედური შემთხვევა მოხდეს. Ამის ძალიან გვეშინია. Გზა ახალი დაგებულია, მანქანები სწრაფად მოძრაობენ, რამდენჯერმე ავარია მოხდა. Გვეშინია ბავშვებს არ დაეჯახონ, გვინდა გადასასვლელები და საგზაო ნიშნები გააკეთონ, რომ უბედური შემთხვევა ავიცინოთ თავიდან. ჯანდარის მცხოვრებლები უკმაყოფილებას გამოთქვამენ დაზიანებულ გზებზეც. როგორც ისინი აღნიშნავენ, სოფელში თითქმის ყველა ქუჩა სარეაბილიტაციოა, სადაც ადგილობრივებს გადაადგილება ურთულდებათ. Შემდეგი პრობლემა სასმელი წყალია, რომელიც გრაფიკით კვირაში ორჯერ, ისიც სამი საათით მოდის. ადგილობრივებისთვის პრობლემას წარმოადგენს ტრანსპორტის არ ქონაც. მათ რაიონამდე მისვლა ფეხით უწევთ. Როგორც მეორე ქუჩაზე გააკეთეს გზა, გვინდა ჩვენთანაც ასე გააკეთონ. წვიმის დროს საშინელი მდგომარეობაა, მანქანებს უჭირთ გადაადგილება. სასმელი წყლის პრობლემაც გვაქვს. წყალი კვირაში ერთხელ რამდენიმე საათით მოდის და ეს საკმარისი არ არის. უკეთესი იქნება, თუ წყალი ყოველდღე გვექნება და გამრიცხველიანება მოხდება. Საკითხზე კომენტარი გააკეთა მარნეულის მუნიციპალიტეტის მერმა. ელშენ გასანოვის თქმით, მისთვის ყველა საკითხი ცნობილია, თუმცა პრობლემების გადასაჭრელად საჭიროა თანხა, რომელიც ამჟამად ბიუჯეტში არ არის. მისივე თქმით, ჯანდარის მოსახლეობის პრობლემები ეტაპობრივად მოგვარდება, თუმცა ეს დროთა განმავლობაში მოხდება. ჯანდარაში ეს გზა ორი წელია დაიგო. ჩვენ უთხარით ხალხს, რომ ბიუჯეტში არ არის საკმარისი თანხა. როგორც კი თანხის პრობლემა მოგვარდება, ყველა ქუჩის რეაბილიტაცია მოხდება. რაც შეეხება გადასასვლელებს, ხალხმა თხოვნით მიმართოს საკრებულოს. კომისია მივა და ადგილზე გაარკვევენ, სად უნდა გაკეთდეს გადასასვლელი. სასმელი წყლის პრობლემასთან დაკავშირებით გამგეობა დაგვწერდა, რომ უახლოეს მომავალში ეს პრობლემაც მოგვარდება და მოსახლეობასთან წყალი კვირაში სამჯერ მაინც იქნება. მათი თხოვნა ტრანსპორტთან დაკავშირებით, ჩვენ უკვე გავითვალისწინეთ და სოფლისთვის ავტობუსი გამოვყავით, თუმცა მას მგზავრი არ ჰყავდა. მაგრამ მუნიციპალიტეტს აქვს იმის შესაძლებლობა, რომ მოთხოვნის შემთხვევაში ისევ გამოვყოთ ტრანსპორტი. ჯანდარულები საკითხის მოსაგვარებლად ადგილობრივ თვითმართველობაში წერილობითი ფორმით მიმართოს უახლოეს დღეებში გეკმავენ. სოფელ წერეთლის ადგილობრივ საბჭოში კომპიუტერის ცოდნის გამორჩეველი საზოგადოების ცენტრი გაიხსნა. 2012 წლის 11 მაისს კი ყვარელში ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმში აღნიშნული პროექტის დაფუძნების დოკუმენტს ოფიციალურად მოეწერა ხელი. მას უნდა მოეცვა საქართველოს თითქმის ყველა სოფელი. მისი მიზანი იყო რეგიონების მოსახლეობას აეთვისებინა კომპიუტერი და მიღებული ცოდნა ბიზნეს საქმიანობისთვის გამოეყენებინა. დღეს, როგორც სოფელ წერეთელში პროექტის წარმომადგენლები აცხადებენ, ცენტრის მიზანია მოსახლეობის ფორმაციულობის ამაღლება, უნარჩვევების შეძენა და მათთვის კომპიუტერული პროგრამების შესწავლა. გარდა ამისა, მათი თქმით, მომავალში შესაძლებელია ძლო ახალგაზრდებისთვის სხვადასხვა სახის შემსწავლელი კურსებიც გაიხსნას. ცოდნის გამავრცელებელი საზოგადოების ერთ-ერთი ცენტრი. ჩვენ დავიწყოთ ფუნქციონირება 20 მაისიდან, ამ წლის 2013 წლის 20 მაისიდან. არის სწავლება კომპიუტერის, ხელოვნების, ინგლისურის და სხვადასხვა ფუნქციები გვაქვს. და ზოგადად ეს პროექტი როგორ ხორციელდება, როგორია ჩართულობა? აქტივობა ძალიან დიდიც არ არის, ჯერ არ არის გავრცელებული ხმა სოფელში ძალიან დიდი რაოდენობით და ახლა სკოლის პერიოდიც არ არის და უფრო ესე შევიწყობს ხელს, როცა ახალგაზრდები დაბრუნდებიან, ახლა საფულიც არის და დადებები არის და აი უმაღლესი კლასი კომპიუტერის ცოდნის, ინგლისურის ცოდნა და როგორი იქნება უშუალოდ გადაიხდიან საფასურს? უშუალოდ გადაიხდიან, კი, საფასურს. და როგორი იქნება?
აი ძალიან მინიმალური არის, აი კომპიუტერის ცოდნაზე მაგალითად 10 ლარი გაჩნია რამდენი დღიანი კურსიანდომება. მე აქ ცხოვრობ და ძალიან მიხარია, რომ ეს ცენტრი გაიხსნა და მე ძალიან მომწონს და ხშირად დავდივარ აქ, ვსწავლობ კომპიუტერს, სხვადასხვა პროგრამებს, Word-ი, Excel-ი და კიდე მინდა ინგლისურის სწავლა და ძალიან მიხარია, რომ ეს ცენტრი გაიხსნა. დღეიდან მართმადიდებელ ქრისტიანთათვის მარიამობის მარხვა დაიწყო. მარხვა მძიმეა და თევზით ხსნილია მხოლოდ ფერიცვალების დღესასწაული. მარიამობის მარხვა 28 აგვისტოს დასრულდება. ქრისტიანულ სამყაროში ყოვლად წმინდა სამების შემდეგ ღვთისმშობელი მარიამი იდიდება, რამე თუ იგი ქერუბიმებზე უპატიოსნესია და სერაფიმებზე აღმატებული. ეკლესიაც განსაკუთრებულ პატივს მიაგებს დედას ღვთისას. უდიდეს 12 დღესასწაულთაგან სამი ღვთისმშობლობის შობა მიძინება, რომელსაც ეკლესია მარხვით ხვდება და ყოვლად წმინდა მარიამის ტაძრად მიყვანება, უშუალოდ ღვთისმშობლისადმი ამიწყვნილი. ეკლესიის ისტორიაში ამ მარხვის დაწყების ზუსტი თარიღი უცნობია. უცნობია აგრეთვე როდის დაწესდა ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაული. წმინდა მამათა ნაშრომები, სადაც ღვთისმშობლის მიძინებაზეა საუბარი, მეოთხე საუკუნის ბოლოს არსილდება. ამ უკანასკნელთაგან ერთ-ერთი ნეტარ იორენიმეს მიეწერება. მიძინების დღესასწაულისადმი ამიწყვნილი საეკლესიო საგალობლებიც.